ხორცი ნახევარი კილო $4. 10 კილოგრამიანი ინდაური $21. ანუ კილოგრამი ფაქტურად გამოდის $2. კვერცხი 2.59, 12 ცალი. კარაქი 2.59. 1 ლიტრი 2.79. ბრინჯი 1 კილო 1.79. ლობიო 9 კილო 1.59. ტრანა ხევერზეთი 3.99. ქვილი თითქმის 2 კილო 9 2.59. მაკარონი 99 ცენტი. ტომატ პასტა 1.59. შოკოლადის სპრედი 2.99. მანგო 1 ცალი $1.19. ტუალეტის ქაღალდი 9.99. ბარემ ყურის ჩხირებიც 2.29 ხუთას ცალიანი შეკრა.